არა, 24 საათიან წყარიც იყო. ქვედა მხარეს. შენ რამოდენიმე ქუჩას არ აი რა, მეუნება რომ ზევიდან რომ ეს რაღაც პრობლემა არის შემოსულს რა ეს გამგონია. ზემოთ არ ხო როდის იყო ეგეც ნამდვილად. ყოველთვის იყო სერიოზული პრობლემა. არის რომ უნდა როგორ დანდებით? გილოცავს მრავალ და ეს არის. ეს ლამაზი ვინ არის? ეს ჩემი. შენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მადლობა. აი შენ ეგ აიღე შენ. არა, რა გაუვარ. მეორეში მესამეში 8 საათი. რაღაც პატარების გამო. ეხლა როცა ხდება მე წერა ვთქვი რომ როცა თქვათ და აქ აი რამოდენიმე ურდული ახლები რაც გვაქვს დატანილი. დანარჩენი ურდულები არ გამაჩნია. გილოცავ შობა ახალწელს, მრავალ და შობა ახალწელი მოხსნოდეთ. ასევე თქვენ. მაქსიმალურად ყველაფერს ვიზავთ და ყველაფერი კარგად. დიდი მადლობა. აჰა, მოვიდა რა გინდა. და კაი წყალი არის რა? ავტობუსს უყურეთ, ნესტი არა ჩვენც გვინდა რომ დუშეთშიც აი ესეთი რაღაც არა, გასაგებია ხო. იყოს, თორე რაც გაკეთდა ეს არის მართლა ათწლეულების პრობლემა. მე თვეში ვაკეთებთ 4 სართულს, წარმოგიდგენიათ? თვეში 4-ს. ნუ ეს ძალიან ბევრია. თითქმის წარმოუდგენელი ხალხი მუშაობს და რა. და ვერ დამიეკა და მკითხა რა 5 არ შეიძლებაო? წინა როგორ გადაწყვიტა? ესეთი მე არ ეს არ არის 4-5 მილიონის საქმე და დიდ ფულთანაა დაკავშირებული. და რამდენი მოსახლე? აი ეს პრობლემა. 10 ოჯახია. არ არის დიდი ისა. ცოტა ჩვენც რაღაცას გავიღებთ რამეს ვიზ. არა, გაღებაზე არ არის. რა ვიცი. 150 ლარზე რო ალბათ თუნდაც არაფერს არ ვაკეთებ, არ ვაშავებ და დაიხარეთ. თავარა თქვენ თუ გაგახართ, მაგრამ ეს წყალი მნიშვნელოვანი პრობლემა იყო.